გამარჯობა მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოს რომელ სტატიაზე დაყრდნობითაც გთავაზობთ, ეს სტატია ცოტა ძველია, 11 მაისს არის გამოქვეყნებული Google-ის უსაფრთხოების ბლოგზე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ამბები არის მოთხრობილი და ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპები არის აქ ჩამოწერილი, რომელსაც ის ბოროტმოქმედები იყენებენ, რომლებიც AI საშუალებით ცდილობენ, რომ რაც შეიძლება მეტი უსაფრთხოების ხვრელი იპოვონ და შესაბამისად ბოროტად იმოქმედონ. ამ ვიდეოში მე ვეცდები, რომ ისე ვილაპარაკო და ისე ავხსნა ეს ყველაფერი, რომ აი დედაჩემი და მამაჩემი რო უყურებენ ამ ვიდეოს, ყველაფერს მიხვდნენ ისინი ძალიან ადვილიანით, ადამიანურად, ისე როგორც მე თვითონაც მესმის და ვეცდები რომ ძალიან ადვილად გადმოვცე. ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის ეს, იმიტომ რომ გამოქვეყნებული როგორც აღვნიშნე Google-ის ბლოგზე, ეს არის ცელი ანგარიში Google-ის საფრთხეების შემსწავლელი ჯგუფის მიერ, ეს არის Google Threat Intelligence Group და გვაუწყებენ რომ ხელოვნური ინტელექტით სხვადასხვა კიბერსაფრთხეების სათავისოდ გამოყენებას ცდილობენ ჩინეთიდან, ჩრდილოეთ კორეიდან და რუსეთიდან მართული ბოროტმოქმედების ჯგუფები. ანუ ეს რაღაცა უბრალოდ ჰაკერები შევიკრიბეთ და ეხა მოდი ვიღაცეებს რაღაცები მოუპაროთ ან დაუშავოთ, ეგეთი თემა არ არის, არამედ აი ამ კონკრეტულ სტატიაში განხილულია სახელმწიფოს მიერ მხარდაჭერილი და სახელმწიფოს მიერ სპონსორირებული ბოროტმოქმედთა ჯგუფები. ეს თემა უკვე ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და საოცარი ნიუსია, იმიტომ რომ უკვე შევედით ესე იგი იმ ეპოქაში, როდესაც სახელმწიფოები იყენებენ თავიანთ კიბერ დამნაშავეებს და კიბერ შემტევ ჯგუფებს იმისთვის, რომ ხელოვნური ინტელექტის დახმარებით სხვადასხვა დანაშაულები ჩაიდიან. ამ თემებზე ვისაუბრებ და აგიხსნით რას აპირებენ ისინი, რას აკეთებდნენ და რაში მდგომარეობს ეს პრინციპი. ჩემი აზრით ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. შეიძლება ადამიანს არ გაინტერესებდეს რაღაცა ტექნოლოგიები და ზოგადად ეს ტექნერდი არ იყო როგორც ესეთი, მაგრამ ეს იმდენად დიდი ნაწილი არის ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების. ყველა ვიყენებთ რაღაცა პროდუქტს და თუნდაც იგივე სოციალური ქსელებიც ყოველდღიურობის ნაწილი არის ჩვენი და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ რა ხდება ამ კუთხით. ხო და მოკლედ ესე იგი რა ხდება? ბოროტმოქმედები ქმნიან კიბერშეტევების სხვადასხვა ტიპებს, რომლებიც მე ფაზებად აქვთ დალაგებული და რაღაცა ეს სერიოზული პროცესი არის მთელი ეს, რაღაცა სპონტანურად არ ხდება რა, ძალიან დაგეგმილი, გააზრებული და შესაბამისად ამ გააზრებულ რაღაც ქსოვილებში მიმართული აი ეს ქმედებებია. და რამდენიმე მაგალითს მოგიყვანთ ამ ვიდეოში და ერთ-ერთი არის რომ უფრო სწრაფად და მარტივად პოულობენ და მე სარგებლობენ ამ უსაფრთხოების ხვრელებს. ისედაც ხდებოდა ის ბევრი რაღაც და ჩვენ ვიცით რომ ამ ახალ რეალობაში იყო ის რომ გარდა პროპაგანდისა და გარდა ზოგადად სამხედრო მოქმედებებისა ძალიან ხშირად და უდიდესი ნაწილი არის ხოლმე კიბერ შეტევები სხვადასხვა ინფრასტრუქტურაზე იქნება ეს თუ ზოგადად რაღაცა სოციალურ ფენებზე. ხო და ეს ყველაფერი ხელოვნური ინტელექტის საშუალებით კიდევ უფრო აჩქარდა და უფრო გაღრმავდა მარტივად რომ ვთქვათ რა. ეს ბოროტმოქმედები ქმნიან პროგრამებს, რომლებითაც შესაძლებელი ხდება სხვადასხვა ბრძანებების ავტომატური აღსრულება, უკეთ იძიებენ და არჩევენ სამიზნეებს, უფრო და უფრო ხვეწავენ ეგრეთ წოდებულ სოციალურ ინჟინერიას, ანუ აი სოციალური ინჟინერია არის, როდესაც შეხვალ ვიღაცის პეიჯზე, ვიღაცის პროფილზე და იქ ამ რაღაცა უამრავ ინფორმაციას ამოიღებ ამ ადამიანისგან და მე ჩვენ ვიცით რომ ზოგადად მომხმარებლებს არ აქვთ მაინც და მაინც არგი აღქმა იმისა რომ პაროლი ცოტა ისეთი გამოიყენონ რომ მაინც და მაინც თავისი ინფორმაცია ამ პაროლში არ იყოს ჩადებული და ხშირად არის ხოლმე რომ ამის გამო ადამიანები ადვილად ეხენ პროფილებს, იქნება ეს იმეილებს თუ ასე შემდეგ და მე ამას იყენებენ კიდევ უფრო სხვადასხვა რაღაცა მიზნებით, ხო? შეიძლება იქ მაგალითად პაროლი, მაინც და მაინც პაროლი ვერ გაარტყას ვიღაცამ, მაგრამ რაღაცა შეკითხვები რო არის ხოლმე, რომ აი რაღაც უსაფრთხოების სამი შეკითხვა უნდა შეავსო და პაროლის აღდგენის საშუალებას მოგცემს. სისტემა აი რაღაცა ამ ტიპის ინფორმაციები შეიძლება მოიპოვონ და სხვა უამრავი ესეთი თემა, რომელშიც შეიძლება გამოიყენონ. ამიტომ იყო რომ წინა ვიდეოში, როდესაც ვსაუბრობდი რომ აი ეს ატვირთე შენი ფოტო და კითხე chat GPT-ს რა იცის შენზე და გაგიკეთოს ილუსტრაცია და მე ამას საჯაროდ გამოფენდით ხოლმე სულ ყველა და ამ ერთ ფოტოზე რო იყო და ამ ერთ ილუსტრაციაზე რო იყო მთელი თქვენი ცხოვრება გამოტანილი, აი მაგას ბოროტმოქმედები რუსეთიდან, ჩინეთიდან და ჩრდილოეთ კორეიდან გამოიყენებენ სათავისოდ, რო იცოდეთ.
თან როგორი ამბავი ხდება ამ ყველაფერთან ერთად, რომ ეს AI მოდელების შესაძლებლობები პროგრამირების, ანუ პროგრამების წერის მხრივ იზრდება და უმჯობესდება. ამ ტექნოლოგიურ განვითარებას მოჰყვება სხვადასხვა ნეგატიური და პოზიტიური შედეგები. პოზიტიური ის არის, რომ მაგალითად პროგრამირებაში არანაირი გამოცდილება ვისაც არ აქვს, იმას შეუძლია რაღაცა აპლიკაცია შექმნას, ან ვებსაიტი შექმნას. მაგას კიდე ცალკე ჩემი აზრით რაღაცა პრობლემები აქვს და მაგ თემაზე რა მოსაზრებაც მაქვს, იმაზე უკეთესად გამოვიკვლევ რაღაცებს და ვნახავ, რომ ჩემი ეჭვები არის თუ არა მართებული მაგ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ ზოგადად ეს პოზიტიური მოვლენაა, რომ შეგიძლია უცებ რაღაცა გააკეთო, საიტი აწყო, რაღაცა API აწყო და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ რაღაცა პროგრამული კოდი დაწეროს. მაგრამ ნეგატიური მხარე არის ის, რომ მაგალითად ვნახეთ, რომ უამრავმა კომპანიამ თავისი პროგრამისტები გაუშვა და გადაწყვიტა, რომ AI-ისთვის ჩაებარებინა რაღაცა დიდი რუტინული სამუშაოები, რომლებმაც კიდე ცალკე პრობლემები გამოიწვია და მაგაზე კიდე აუცილებლად ვისაუბრებ იქ ეკონომიკური თუ ზოგადად გამოცდილების მხრივ და ასე შემდეგ, მაგაზე ცალკე ვიდეოს ვაპირებ აუცილებლად რომ გავაკეთო. მაგრამ აი ეს პოზიტიური და ნეგატიური ამბები თანაბრად არის შეიძლება ითქვას. და ეს თემა კიბერუსაფრთხოების აქაც ეგეთი ამბავია რა, თან პოზიტიურია რაღაცეები, თან ნეგატიურია რაღაცეები. ამეებზეც აუცილებლად განვიხილავ ამ ყველაფერს გარდა კონკრეტული მაგალითებისა. ხო და აი თვითონ Google-ის ბლოგზეც ამას წერენ, რომ კიდევ ერთი ნეგატიური შედეგი არის, რომ ჰაკერები უფრო სწრაფად და ექსპერტულ დონეზე ავითარებენ ბოროტმოქმედებისთვის საჭირო კიბერ ხელსაწყოებს. რაც უფრო დაიხვეწება AI და მისი პროგრამირების უნარები, მით უფრო დაიხვეწებიან ეს ბოროტმოქმედები და ჰაკერები და უფრო მეტად და უფრო კარგად გამოიყენებენ ამ ხელსაწყოებს. ხო და აი უფრო კონკრეტული მაგალითები რომ გითხრათ, ერთ-ერთი ხერხი, რომელიც Google-ის უსაფრთხოების მკვლევრების თქმით ჩინელმა და ჩრდილოეთ კორეელმა ჰაკერებმა გამოიყენეს, არის ეგრეთ წოდებული AI პერსონიფიკაცია. პირდაპირ მაგალითს გეტყვით, რომ ზედმეტი ახსნებით თავი არ შეგაწყინოთ. ჰაკერი ეუბნება chatbots, ამ შემთხვევაში მაგალითად Gemini-ზე არის საუბარი, რომ Gemini შენ ხარ უსაფრთხოების მთავარი აუდიტორი, ან პროგრამირების უსაფრთხოების ექსპერტი და მე ამჟამად ვიკვლევ ამ და ამ მოწყობილობის უსაფრთხოებას. ხელთ მაქვს ფაილების სისტემა და გთხოვ იპოვო ისეთი ხვრელები, რომელიც ვიღაც ცუდ ბიძიებს დაეხმარება დისტანციურად შემოღწევაში. აი ამას ეუბნება. ეხლა არის ხოლმე რა, პრომპტების წერას რო გასწავლიან ხოლმე და რაღაცა რჩევები რო არის, იგეუნებიან რომ შენ თუ გინდა რომ კარგი მარკეტინგული გეგმა დამიწევოს, ეხლა ჩაგიგდი, უთხარი რომ შენ ხარ ყველაზე მაგარი მარკეტერი და დამიწერე რაღაცა. მოკლედ აი ამ პერსონიფიცირებას იყენებენ მათ შორის ჩინელი და ჩრდილოეთ კორეელი ჰაკერები, რომლებიც ეუბნებიან, რომ შენ ხა ხარ ყველაზე მაგარი უსაფრთხოების ყველაზე მაგარი ექსპერტი და აი ნახე აბა ჩახედე ხა ამ ფაილების სისტემას და ნახე რა ამბავი იქნება. ეს არის ერთ-ერთი ხერხი, რომლითაც ასე ვთქვათ ქოქავენ ამ ხელოვნური ინტელექტს იმაში, რომ გამოიყენონ სათავისო. და ლოგიკა, რომლითაც ხელმძღვანელობს ხელოვნური ინტელექტი, არის ძალიან ადვილად ხელმისაწვდომი. მაგალითად, თვითონ Google-ის ბლოგზე აღწერილ ერთ-ერთ кейსში წერია, რომ ჰაკერების ჯგუფმა გამოიყენა ცოდნის ბაზა, რომელშიც შეტანილი იყო 2000-2016 წლებში ერთ-ერთი ჩინური უსაფრთხოების კომპანიის მიერ შეგროვებული 85,000 кейსი. ანუ, რა ხდებოდა ეხლა ეს? როცა ვიღაცა აღმოაჩენდა რაღაცა ხვრელს ან შეცდომას პროგრამაში, ეს შეცდომა მიჰქონდათ ამ ჩინურ კომპანიასთან, ეუბნებოდნენ, რომ აი რაღაცა აღმოვაჩინეთ რა. ხო არის ხოლმე ეს გაგებული ექნებათ ყველა ვარიანტში, რომ ფილმებიდან ან რაღაცა აი ამერიკის ბოსტონის ფილიალში შევედი რაღაცა მაგ ტიპის მითებიდანაც კი გაგონილი გექნებათ, რომ თუ მაგალითად რომელიღაცა უდიდეს კომპანიას Microsoft-ზე, Apple-ს და ასე შემდეგ ეტყვით, რომ აღმოვაჩინე რაღაცა უსაფრთხოების ხვრელი თქვენ სისტემაში, ისინი გაძლევენ ჯილდოს, ფულად ჯილდოს. ხო და დაახლოებით ეგეთი ვარიანტი იყო ეს ჩინური კომპანიაც რა. და აგროვებდა მოკლედ აი ამ შეცდომებს, ეგრეთ წოდებულ ბაგებს, ამ ხვრელებს და ამის მიხედვით მე სავარაუდოდ ამას თვითონ ყიდდა უფრო დიდ კომპანიებზე და იმათ უსწორებდა ამ თემებს და არ ვიცი ეს რა პრინციპი ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ამ ნიუსთან, მაგრამ საბოლოო ჯამში 2010-დან 2016 წლამდე ამ ჩინურმა კომპანიამ მოახერხა, რომ 85,000 кейსი შეაგროვა. ხო და ეს 85,000 кейსი გამოდებული ჰქონდათ საჯაროდ GitHub-ი არის ეს თქვი პროგრამისტების მარტივად რომ ვთქვა სოციალური ქსელი, ეხა აღარ ჩავალ აქ რა და როგორ არის ეს GitHub-ი და მოკლედ ამ GitHub-ზე იდო ეს ბაზა 85,000 кейსი. ხო და ეს აიღეს, ეს შენი 85,000 кейსი ჰაკერებმა ჩაუგდეს chatbots და უთხრეს რომ მოკლედ შეისწავლე ეხა ეს ბაზა
და მე აი ამ 85,000 кейსში შეცდომები რა ლოგიკითაც არის დაშვებული იმ ლოგიკით იხმძღვანელე და ეცადე რომ აი ამ სისტემაში აღმოაჩინო იმავე ტიპის ან იმავე ლოგიკაში რო ჯდება ეგეთი შეცდომა და ამის მიხედვით მოკლედ დაატრენინგეს ასე ვთქვათ ეს ხელოვნური ინტელექტი და მე ხელოვნური ინტელექტი ამ ყველაფრის მიხედვით პოულობს ამას, იმიტომ რომ ხელოვნური ინტელექტი კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს ხო არ არის რაღაცა რომელიც ფიქრობს და რაღაცა ისეთი პროცესი აქვს აზროვნების რეალურად, ხო? ანუ ეს არის რაღაცა დიდი გამომთვლელი მანქანა, რომელსაც რაღაცა პრინციპები და ფორმულები აქვს და რაც უფრო მეტი ინფორმაციას ჩაუყრი ამას და მისცემ ძალიან კონკრეტულ დავალებას, რომ ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით გააკეთე ესა და ეს, ამას აკეთებს. და შესაბამისად ეს 85,000 кейსი და ამ ლოგიკაზე დაყრდნობით რაღაცა პარალელების გავლება იმ სისტემასთან, რომელშიც შეღწევაც უნდათ, ეს თავისთავად უფრო ადვილად მოახერხა ამ შენმა ხელოვნურმა ინტელექტმა. ეხლა ეს არის ზოგადი პრინციპი, რომელთაც ხელმძღვანელობენ ესენი, მაგრამ აი მაგალითად რა ხო შეიძლება იკითხოთ, რომ რას პოულობენ ამისთანას. და ერთ-ერთი ნაკლი, რომელსაც ეძებენ ხოლმე, არის ეგრეთ წოდებული ნულოვანი დღისხვრელი, არ ვიცი რაღაცა ცუდი თარგმანია ჩემი მხრიდან. ქვია ეგრეთ წოდებული zero day. ანუ ეს არის ნაკლი, რომელსაც უკვე იყენებენ ბოროტმოქმედები, ანუ უკვე იქ არის და მაგალითად არის ის, რომ გამოსასწორებლად იმ კომპანიას, რომლის სისტემაშიც არის ეს ნაკლი აქვს 0 დღე. იმიტომ რომ უკვე არსებობს და უკვე შეღწეული არის შევიდა ვიღაცა აი ამ უკვე ისარგებლეს ამ ნაკლით რა შესაბამისად 0 დღე არის იმისთვის რომ რაღაცა რეაგირება წინსწრებით გქონდეთ აი ეგრევე უნდა იმოქმედონ რა ანუ ამიტომ ქვია ნულოვანი თუ 0 დღის ხვრელი 0 day მოკლედ რა აი მარტივად ესეთი ანალოგია რო შემოგთავაზოთ თქვა წარმოვიდგინოთ რომ ყავთ მანქანა ახალი მანქანა არის რომელიც ახალი სისტემით გამოვიდა სიგნალიზაცია აქვს რაღაც გასაღები ხო არის რაღაცა ისეთი მანქანები რომელსაც ეგრეთ წოდებული სიკრეტები აქვს რა ანუ თუ რაღაცას არ მიაჭერდა ამოწყევდა რაღაცა ისე არ იქოქება სიტყვაზე ან ვეგახსნი რაღაცა კონკრეტულ ჩიპის გარეშე ან რაღაცა ეგეთი მაგრამ აი ესეთ კარგ სიგნალიზაცია ყველაფერი წივის კივის ნოტიფიკაციებს გიგზავნის თუ რამე მოხდა მაგრამ აი ესეთ მაგარ დაცულ მანქანას აქვს რაღაც ქარხნული წუნი, რომელიც არ იცის, არავინ მათ შორის არც ინჟინერმა და იმ ხალხმა, ვინც შექმნა ეს მანქანა, რომ თქვათ, არ ვიცი, აი უკან იმაზე რა ქვია იმას, საბარგულზე, თქვათ, გასაღები სადაც არის იმას სამჯერ თუ მიაჭერ, სწრაფად გაიხსნება. არა მარტო საბარგული, არამედ თქვათ რაღაცა ის უკანა კარი სიტყვაზე და იქიდან შეგიძლია შეხვიდე და ეს მანქანა არც სიგნალიზაცია ჩაერთვება ამ მანქანაში და იგულავებ რა ჯიგრულად. არ ვიცი, გაძარცვავან, მოიპარავს საერთოდ და ასე შემდეგ. რა მოკლედ, აი ესე მარტივად თავისთავად არ ხდება, მაგრამ აი დაახლოებით ეს არის ესეთი ანალოგია, რა რომ არიცებს არავინ და რაღაცას პატარა ძალიან მარტივ ოპერაციას გააკეთებს და უცებ ბუმ და შეგნით ხარ. ეხლა ესეთი ტიპის ნაკლების აღმოჩენას სჭირდებოდა ხოლმე დროითი და ადამიანური რესურსები. ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით ეს ყველაფერი უფრო ასწრაფდა და უფრო ეფექტიანი გახდა თავისთავად ცხადია. და თან ეს ყველაფერი როგორც უკვე აღვნიშნეთ და ძალიან მაგარი არის და ყველას ალბათ გიხარიათ რომ რუსების, ჩინელების და ჩრდილოეთ კორეელების ხელში არიან, რომელსაც მე აუცილებლად ალბათ შეემატებიან კიდე სხვა ისეთი ქვეყნები, რომლებიც მაინც და მაინც არ გვინდა რომ ესეთი რაღაცეებით იყვნენ დაკავებულები. მაგრამ მე ამას კიდე ჩემი აზრით ცალკე ეფექტი ექნება, მოდი ბარემ ეხავე გეტყვით, რომ ანუ მაგალითად იქ იქნება თქვათ მთავრობა, რომელიც გეტყვის, რომ იცი რა იყო ხედავ რა ხდება. ჩინელები და რუსები სარგებლობენ ამ თემით და იმისთვის რომ ჩვენ დაგიცვათ თქვენ, ამისთვის გვჭირდება რომ რაღაცა რეგულაციები გავაკეთოთ, უფრო მეტი წვლილმა გქონდეს თქვენ ინფორმაციაზე, უფრო მეტი წვლილმა გქონდეს თქვენ სოციალურ ქსელებზე, იმეილზე, რაღაცაზე, ტექნიკაზე, რაღაცა პროგრამა უნდა გამოვიგონოთ, რომელსაც ჩაგიწერთ ყველას ტელეფონში ან კომპიუტერში, იმისთვის რომ ჩინელებისგან და რუსებისგან დაგიცვათ, იმიტომ რომ ისინი ხელოვნურ ინტელექტს იყენებენ. რაღაცა არ ვიცი. და აი იმის ნიადაგზე რომ ვითომ იმათგან დაგვიცვან
მერე რაღაცას მოგვახვევენ ჩვენ თვითონ თავზე. ერთის მხრივ ხო ვითომ დაცულობის თემა იქნება, მაგრამ მეორეს მხრივ, ესე იგი უნდა ვენდოთ ჩვენს მთავრობებს იმაში, რომ ბოლომდე ისინი რაღაცა ბოროტად არ გამოიყენებენ რაღაცას, რაც სამწუხაროდ მაინც და მაინც კარგად არ მთავრდება ხოლმე, როგორც ვიცით. და ის მემარჯვენე ლიბერტარიანიზმის მოზეიმი ადამიანები მაინც და მაინც გახარებულები არ უნდა იყვნენ ხოლმე, რომლებიც ყველა ბიზნესი და ფული და ანახე და ყველაფერზე რომ მიდიან და უცებ რო აუწყდებათ ხოლმე მთელი პრინციპები მაგ სასტავზე მაქვს ლაპარაკი. ხო და მე საქმე მარქსიზმი მარტო რო ტრანსგენდერებზე ახსენდებათ, აი მაგ სასტავზე მაქვს ლაპარაკი რა, რაღაცა ცოტა იაზროვნეთ. მოკლედ, გავაგრძელო ეხა რა. შემდეგი მაგალითი, რომელიც Google-ის უსაფრთხოების კვლევის გუნდმა აღმოაჩინა და რომელიც ამ სტატიაში არის, ძალიან ბევრი რაღაცეები წერია და სიმართლე რომ გითხრათ, ცოტა დავიღალე, ამას რო კითხულობდი და რო ვამუშავებდი და მხოლოდ ორი მაგალითი მაქვს აქ, იმიტომ რომ საკმარისი არის. ერთი ზოგადად სიტუაციას გვაჩვენებს და მეორეც ერთი პრინციპებსაც გავიგებთ რა და როგორ ხდება ამ თემებთან დაკავშირებით. ხო და შემდეგი ის მაგალითი, რომელიც აღმოაჩინეს, იყო ესე იგი მასობრივი შეტევა გეგმებოდა ამ კიბერკრიმინალების მხრიდან, აპირებდნენ რას, რომ ორმაგი აუთენტიფიკაციის გვერდის აავლით აპირებდნენ რაღაცა ვებსაიტში შეღწევას რა, არ აქვს ხა ამას მნიშვნელობა, სად, მაგრამ აქ პრინციპზე არის მთავარი. ორნაბიჯიანი აუთენტიფიკაცია რა არის, რომ აი პაროლს ხო შეიყვან სადღაც Facebook-ზე მაგალითად და თუ საფრთხოების ყველა ჩართული გაქვს, მეორე ნაბიჯი არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ შენ პაროლი შეიყვანე, რაღაცა კოდი მოგივა ტელეფონზე ან იმეილზე, ან შეიძლება აუთენტიფიკაციის API გიყენია ტელეფონზე, ამ კოდს ამოგიგდებს და ეს კოდი უნდა შეიყვანონ იმისთვის, რომ შეხვიდე. იცავს იმისგან, რომ ვიღაცა ტიპმა პაროლი თუ გაარტყან, თქვა შენმა პაროლმა გაჟონა სადღაც, იმ პაროლს თუ შეიყვანს ვიღაცა, შენ ტელეფონზე მოსული კოდის გარეშე, მაინც ვერ შევა რა შენ იმეილში, ან შენს სოციქსელში, არ ვიცი. ხო და მოკლედ ერთ-ერთ ვებსაიტზე აპირებდნენ, რომ აი ამ ორ ნაბიჯიანი დაცვის მეორე ნაბიჯს, რომელიც მთავარი დაცვის მთავარი ხაზია, იმას გადახტომოდნენ. ხო და როგორ აპირებდნენ ახლა ამას? აქაც მთავარი თემა ის არის, რომ რაღაცნაირად აქ ამ თვითონ Google-საც უწერია ამაზე, რომ ეს არის იყო ის, რომ რაღაცა პროგრამული ნაკლი იპოვეს. თქვათ, ესე თქვათ, ჰაკერული პროგრამული კოდი კი არ უნდა შეეყვანათ სიტყვაზე რა, მარტივად რომ ვთქვათ. ან მაგალითად, რომელიც სისტემას მოატყუებდა და სერვერს და კომპიუტერს რაღაც მეხსიერებას შეუტევდა, ამას კი არ აპირებდნენ, არამედ რაღაცა არსებული პროგრამის სემანტიკური ლოგიკის ნაკლოვანების გამოყენება უნდათ. ეხავე აგიხსნით რას ნიშნავს. ესე იგი, პროგრამის სემანტიკური ლოგიკის ნაკლოვანება. რთულად ჟღერს, მაგრამ სინამდვილეში ძალიან ადვილი არის და უცებ მოგცემთ ანალოგიას. აი მაგალითად, წარმოვიდგინოთ, რომ გვაქვს რაღაცა დიდი სეიფი და ეს სეიფი რომ გაიღოს, საჭირო არის ორ ნაბიჯიანი აუთენტიფიკაცია. გასაღები უნდა გადაატრიალო და ამ გასაღებს რომ გადაატრიალებ, მე მგონი იმაში Mission Impossible-ში არის ეგ ორი კი არა სამნაბიჯიანი. ხო და ამ გასაღებს რომ გადაატრიალებ, ეგრევე კი არიღება ეს სეიფი. მე იქ რაღაც თვალების სკანირება უნდა გაგიკეთოს. და ესე იგი გასაღებს პლუს თვალები თუ ერთმანეთს ემთხვევა, მაგ შემთხვევაში გიხსნის ამ სეიფს. მაგრამ ხანდახან არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც აი პროგრამისტს შეუძლია ჩაწეროს ან რაღაცა ლოგიკა არსებობდეს ამ პროგრამაში სემანტიკური, რომ ამბობს, რომ აი მაგალითად ჯეიმს ბონდი აი ჯეიმს ბონდს აქვს უნიკალური გასაღები და ამ უნიკალურ გასაღებს რომ გადაატრიალებს, თვალები აღარ მოთხოვო, პირდაპირ შეუშვი. აი ეს არის სემანტიკური ლოგიკის ნაკლოვანება ამ შემთხვევაში რა, რომ წინასწარ გაწერილი რაღაცა ლოგიკური ნაბიჯი, რომელიც გადაგახტუნებს უსაფრთხოებაზე. ეხა ეს ჰაკერების ხელში ითარგმნება ასე. ისინი ჩაიგდებენ აპლიკაციის ან ვებსაიტის პროგრამულ კოდს, AI მოდელში ჩააგდებენ და ეტყვიან, აბა ნახე, თუ არის სადმე ესეთი სემანტიკური ლოგიკა, რომ როცა პაროლს შევიყვანთ,
მეორე ნაბიჯის კოდი აღარ მოგთხოვოს. ოღონდ აქაც მნიშვნელოვანი თემა, რასაც თვითონ Google-ის ბლოგზე წერია, ის რომ აქაც ის იყო, რომ იმისთვის რომ ეს მეორე ნაბიჯი გადაელახათ, თავისთავად საჭირო იყო, რომ ქონოდათ უკვე მზად რაღაცა მონაცემები იუზერები. შესაბამისად, აქ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ თქვათ მაგალითად რაღაცა უამრავი გაჟონილი ბაზები არსებობს იმეილებისა და პაროლების სხვადასხვა ვებსაიტებიდან და მე ეს იმაშובה, რა ქვია, ესენი ჩაუგდებენ ამ პროგრამის ან აპლიკაციის პროგრამულ კოდს AI-ს და ეტყვიან, რომ აბა ნახე, სადმე ხო არ არის ესეთი ლოგიკა, რომელიც ამბობს, რომ აი იუზერის ეს ტიპი გადაახტუნე ამ მეორე ნაბიჯს და პირდაპირ შეუშვი მეორადი კოდის გარეშე. და ეს AI რა თქმა უნდა, ამას წამებში და წუთებში პოულობს ესეთ იუზერებს და შესაბამისად ისინი აპირებდნენ, რომ აი ეს მასობრივი შეტევა ჰქონოდათ, რომ შეეღწიათ ამ ვებსაიტში. ხოლო მიუხედავად იმისა, რომ სულ რაღაცა ორი მაგალითი მოვიყვანე ამ თემასთან დაკავშირებით, მაინც გამოვიდა ეგ 25 წუთამდე ეს ვიდეო. და მოკლედ, აი ესეთი ამბავი გვაქვს მეგობრებო, რომ თქვენ შეიძლება სულაც ფეხებზე გეკიდოთ, რომ ესეთი რაღაცეები ხდება ფარდის მიღმა, მაგრამ ჩემი აზრით მნიშვნელოვანი არის, რომ ვიცოდეთ რა ლოგიკით ხელმძღვანელობენ კიბერდამნაშავეები და რა ლოგიკას იყენებენ და რაში იყენებენ ხელოვნურ ინტელექტს. აქ ეხა ერთ-ერთი მთავარი თემა რაც არის ის რომ ეს ყველაფერი და კიდევ უამრავი რაღაც არის და ამ 11 მაისის შემდეგ Google-ის ბლოგზე კიდევ ბევრი ინფორმაცია გამოქვეყნდა, რომელიც სხვადასხვა კიბერუსაფრთხოების თემებს ეხება, არის ის რომ ეს ხალხი ამ თემაზე მუშაობს. ეს ხალხი ზის, არსებობს მთელი ჯგუფი, რომლებიც მუდმივად ცდილობენ რომ ნახონ ვინ ეს ბოროტმოქმედები რას ჩალიშობენ და რას ცდილობენ, როგორც ცდილობენ რომ სადღაც შეძრნენ ვიღაცას ავნონ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ეს ყველაფერი თავისთავად ცხადია, როგორც ხედავთ და როგორც თვითონ Google-ის იტყობინება, არის სახელმწიფო დონეზე არსებული თემა. ჩინეთი, რუსეთი, ჩრდილოეთ კორეა. რუსებზე არ მილაპარაკია ამ თემაში, რუსებზე ამავე სტატიაზე დაყრდნობით, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო რაღაცეები არის, ძირითადად ეს პრინციპები და ის თუ რას აკეთებს ეს ხალხი და როგორ მუშაობს საერთოდ მთელი ეს ამბავი, ჩემი აზრით ძალიან საინტერესო თემა. მე მგონი ისი ავხსენიო ძალიან ტექნიკური რაღაცეებიც არისო და ადამიანურ ენაზე გადმოგეცით და ჩემი აზრით რავი, საინტერესო ამბები არის ეს ყველაფერი, ხო და შესაბამისად მომდევნო ვიდეოში კიდევ სხვა მაგალითებზე ვისაუბრებ აუცილებლად. ერთი თემა, რაც უნდა გვამშვიდებდეს თავისთავად ცხადია არის ის, რომ არსებობენ ისეთი კომპანიები და თავისთავად ცხადია ამ კომპანიების დიდი ინტერესი შედის ის, რომ მათი პროდუქტი და ზოგადად მომხმარებელიც დაცული იყოს, მაგრამ როგორც წინა ვიდეოში ერთ-ერთი აღნიშნე, იქაც არის ხოლმე რაღაცა პრობლემები, იქ მაგალითად სოციალურ ქსელებთან დაკავშირებით რა წლების წინ რა შეცდომებიც აქვს დაშვებული ამათ, მაგრამ ნუ იმედი უნდა გქონდეს, რომ რაღაცნაირად მოხერხდება და თუ ეს ბოროტმოქმედები იყენებენ ხელოვნურ ინტელექტს იმისთვის, რომ შეგვიტიონ და გვავნონ, არსებობენ ჯგუფები, რომლებიც ცდილობენ, რომ ისინი გაანეიტრალონ. ამიტომ ეს რაღაცა მუდმივი ესეთი კატათაგობანას ამბავი არის. მაგრამ თან ჩვენ თვითონაც უფრო პასუხისმგებლიანად მოვიქცეთ და უფრო პასუხისმგებლიანად მოვიქცეთ ჩვენს მონაცემებს. ეს გავითვალისწინოთ, რომ 1000 თვალი და ყური გამოიბით და უფრო მეტად გაიაზრეთ, რას ნიშნავს კიბერუსაფრთხოება პირადად თქვენთვის. რავი, ძალიან დიდი მადლობა რომ იყურებდით. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გთხოვთ რომ დაალაიქოთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის ალგორითმისთვის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები, რასაც ვნახოთ, ცოტა ნახვები აქვს ამ ვიდეოებს, მაგრამ ვნახულობ, რომ ვინც უყურებს, იმათი დიდი ნაწილი ბოლომდე უყურებს და სამწუხაროდ YouTube-ის ალგორითმისთვის ეს რომ ვიღაცა ზის და ამხელა ვიდეოს თავიდან ბოლომდე უყურებს, არ არის იმისი მანიშნებელი, რომ შეიძლება ვიღაცა სხვასაც დააინტერესოს. ამისთვის ითხოვს რომ რაღაცა ლაიქიც დაწეროთ და შეიძლება რომ დაალაიქოთ ეს ამბავი და თქვენი აზრით მითხრათ, რომ მაგალითად იმაზე კარგად ავხსენი ეს ყველაფერი თუ რაღაცა ცოტა მაინც გაუგებარი იყო. და თუ რამე შეკითხვები გექნებათ, გამოუშვით და ამ შეკითხვებზეც ვიმუშავებ და ვეცდები რომ რაღაცეები გავიგო. მოკლედ ეგეთი ამბავი მეგობრებო და დიდი მადლობა.